სამი დღით თბილისში შეიკრიბა საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ყველა ხელმძღვანელი თბილისი ყოველწლიურ ამბასადორიალს მასპინძლობს. ასეთ შეკრებებზე მომდევნო წლის მთავარი პრიორიტეტებს განიხილავენ და ქვეყნის საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით ცენტრსა და წარმომადგენლობებს შორის ინსტრუქციებს ცვლიან. თემას სამთა ჯანაძე განაგრძობს, ის დილიდან თვალყურს ადევნებს დიპლომატიურ შეკრებას. ამბასადორიალს რამდენიმე წუთის წინ შემოუერთა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი და ასევე საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გიორგი გაბაშვილი. ისინი დიპლომატებს მიაწვდიან ინფორმაციას საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. მანამდე კი საპატიო სტუმრის სტატუსით ქართველი დიპლომატების წინაშე სიტყვით გამოვიდნენ შვედეთისა და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრები. შეხვედრების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ ისაუბრა იმ გამოწვევებზე, რომელიც საქართველოს წინაშე დღეს დგას. მან აღნიშნა, რომ ევროპელი დიპლომატების მიერ საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეფორმები დადებითად შეფასდა და დღესდღეობით ყველაზე ძირითადი და მთავარი საკვანძო საკითხი არის არჩევნების სამართლიანად ჩატარება. საქართველოს და ევროკავშირის თანამშრომლობაზე, საქართველოს და ნატოს თანამშრომლობაზე, სიტუაციაზე რეგიონში, საქართველოს და რუსეთის პრობლემატიკაზე მინისტრები შეხვდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, დღეს შეხვდებიან საქართველოს პრეზიდენტს, დილას მათ ჰქონდათ შეხვედრა ოპოზიციასთან. ხაზი მინდა გაუსვა რამდენიმე მნიშვნელოვან მოსაზრებას. უპირველეს ყოვლისა ის, რომ ძალიან მაღალი შეფასება მიეცა ჩვენ თანამშრომლობას ევროპის კავშირთან, ძალიან მაღალი შეფასება მიეცა ჩვენ პროგრესთან, რაც მიღწეული არის ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში. გამოითქვა სურვილი, რომ ეს რეფორმები, ეს წარმატებები გაგრძელდეს. ჩვენი მხრივ ჩვენ სტუმრებს დარწმუნებით ვუთხარით, რომ საქართველოს ხელისუფლების და მთელი ქართველი ხალხის, საქართველოს ყველა მოქალაქის სურვილი არის ეს არჩევნები ჩატარდეს უმაღლესი ევროპული სტანდარტების შესაბამისად. დაკავშირებულ საკითხებზე გამახვილეს ყურადღება შვედეთისა და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა. მათი განცხადებით საქართველოს მომავალი დიდ წლად არის დამოკიდებული არჩევნების სამართლიანად ჩატარებაზე. We are following very closely the election campaign. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საარჩევნო კამპანიას. მოხარული ვარ, რომ პარლამენტმა მრავალი კანონი მიიღო, რაც გამჭვირვალობის ხარისხის გაზრდას ემსახურება. ახლა ამ პროცესს გაძლიერება შეირდება. ოპოზიცია ევროპა და მთელი მსოფლიო თვალყურს ადევნებს თქვენს ქვეყანას და თქვენ გამჭვირვალე არჩევნების სტანდარტის დამკვიდრების შესაძლებლობა გეძლევათ. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საარჩევნო პროცესის განვითარებას. ბევრი რამ გაკეთდა. არჩევნები არ არის იდეალური, მაგრამ იმედია, რომ ვითარება გაუმჯობესდება და ეს უნდა იყოს იმაზე უკეთესი არჩევნები, ვიდრე ოდესმე ჩატარებულა საქართველოში. ასევე უნდა იყოს უკეთესი, ვიდრე ჩატარებულა ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში. ამბასადორიალის ფარგლებში დაგეგმილი შეხვედრები დღეს დაახლოებით 20 საათისთვის დასრულდება, თუმცა თავად ამბასადორიალი კიდევ 2 დღეს გაგრძელდება და მაყურებელს ნებართვა შევახსენებ, რომ ყოველ საქართველოში საპატიო სტუმრის სტატუსით ჩამოვა ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფოგრასმუსენი. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა ჯანაძე.